სოფლიოს ნომერ მეორე ეკონომიკა. CDD-ის მორიგი სუპერ ამბიციური ამბიცი წარსგამ სოფლიოს ძინაში ჩინური სახელმწიფო საწარმო Commercial Aircraft Corporation of China, იგივე კომაკი. მომავალ კვირას დაგეგმილ სინგაპურის ავიაშოუზე არც მეტი და ნაკლები ჩინეთის ისტორიაში პირველ კომერციულ ავიალაინერს წარადგენს. C919. Ახ არ მოგესმათ, ჩინეთის სამგზავრო ავიალაინერების, ანუ თვითმფრინავების სამგზავრო თვითმფრინავების წარმოებას იწყებს ჩინურმა თვითმფრინავმა კონკურენცია ბაზრის ორი უმთავრესი მოთამაშის, ბოინგის და ერბასის თვითმფრინავებს უნდა გაუწიოს. საერთაშორისო ბაზარზე C919-ის გამოჩენას ამჟამად განსაკუთრებით დიდი მნიშვნელობა აქვს, რადგან დასავლურ კონკურენტებს მოთხოვნის დაკმაყოფილება უჭირთ. ეს კი ახალი თვითმფრინავების დეფიციტს წარმოშობს და კომაკისთვის უდიდესი ბიზნეს შესაძლებლობა იქნება. წარმატებულად ექსპლუატაცია. სხვა შორის ჩინური სამგზავრო ავიაბორტის შექმნაზე მუშაობა ჯერ კიდევ 2008 წელს დაიწყო და პირველი ფრენა 2017 წელს მოეწყო და როგორც კომპანიაში განმარტავენ, თვითმფრინავზე მუშაობა დასრულებულია და ის მზად არის ცის დასაპყრობად. ახალმა ჩინურმა თვითმფრინავმა, ანუ C919-მა კონკურენცია Boeing 737 Max და Airbus A320 ნეოს უნდა გაუწიოს, მისი მგზავრების მაქსიმალური რაოდენობა 168-ს აღწევს და თვითმფრინავში ერთი აფრენით 5500 კილომეტრის დალაშქრა დაფარვა შეუძლია და როგორც ცნობილია, ჩინური ბორტი ბაზარზე რამდენიმე ვარიანტით იქნება წარმოდგენილი. ნუცხადია დანიშნულებისა და საბასო სეგმენტის მიხედვით, გარდა კომერციული მიზნებისა, გათვალისწინებული უნდა იქნეს ასევე ცხადია გეოპოლიტიკური კონტექსტით, მოგახსენებათ, ჩინეთს ზესახელმწიფოებაზე პრეტენზია აქვს, რაც იმას ნიშნავს, რომ ქვეყანას ყველაფერი თავისი უნდა ჰქონდეს, მათ შორის მინდა გითხრათ საჰაერო ფლოტილიაც. ხო და რამდენად იქნება საჰაერო ფლოტილიაც მათ ხელში, ამაში დავწმუნდებით უახლოეს დღეებში, როცა სინგაპურიდან მივიღებთ პირველ მასალებს დაგეგმილი ავიაშოუზე.